ოზურგეთის ნომერ მეორე და მეოთხე საჯარო სკოლები დირექტორთა სასერტიფიკაციო გამოცდებს უმასპინძლებს. ოზურგეთიდან ტესტირებას 12 მოქმედი დირექტორი გაივლის. ნასაკირალის საჯარო სკოლის მოქმედი დირექტორი მარინა ვასაძე ერთ-ერთია იმ 12 დირექტორთაგან, რომელიც სასერტიფიკაციო გამოცდაზე გადის. საჯარო სკოლის ხელმძღვანელი თვლის, რომ კომპეტენცია და უნარჩვევები საკმაოდ გააჩნია იმისა, რომ სკოლა მართოს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დატვირთულ გრაფიკში მუშაობთ, მოგახსენებათ, დღეს მუშაობ სკოლაში და თავისუფალ დროს ვცდილობ მაქსიმალურად გამოვიყენო ჩემი გამოცდილების გათვალისწინებით და ეს თეორი პრაქტიკული ცოდნა უკვე თეორიული სახით გავიტანო გამოცდამდე და ვფიქრობ დავძლევ ამას. სასერტიფიკაციო გამოცდები ორ ეტაპად ჩატარდება. 29-30 მარტს მოქმედი და დირექტორობის მსურველი კანდიდატები ტესტირებას ელექტრონული ფორმით ჩააბარებენ, ხოლო მეორე ეტაპი გასაუბრება იქნება. ეს არ არის კონკრეტული სკოლის არჩევის, ანუ საკონკურსო გამოცდა, ეს არის სასერტიფიკაციო გამოცდა. პირებს ეძლევათ შესაძლებლობა აიღონ სერტიფიკატი, რომლის მოქმედების ვადა არის 7 წელი და 7 წლის განმავლობაში სერტიფიცირებულ პირს ეძლევა შესაძლებლობა ნებისმიერ დროს წარადგინოს თავისი კანდიდატურა ვაკანტურ ადგილს. ოზურგეთის მაგალითზე ორი საგამოცდო ცენტრი, ნომერ მეორე და მეოთხე საჯარო სკოლაში ფუნქციონირებს. კონკურსანტის შეფასება კი ტესტზე მუშაობის დასრულებისთანავე მოხდება.